ჩვენი გადაცემა გრძელდება, თავისუფლების ერთი საათი გრძელდება, ეს გადაცემა მე მიყავს გოგი გვახარიას და ჩვენი სტუმარი არის თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ერთ კვლევაზე, რომლის პრეზენტაცია მოეწყო 14 აგვისტოს ფრონტლაინ ჯორჯიაში. თამთამ წარადგინა ხო ეს კვლევა? ამ კვლევის შესახებ ჩვენ თამთას ვესაუბრეთ, უბრალოდ ჩემი კოლეგა ესაუბრა უკვე და მე მგონი გადაცემა იყო, გავიდა ჩვენთან რადიოშიც ხო, ეკა ქევანიშვილი, მაგრამ მე მინდა რომ ამ თემას დაუბრუნდეთ დღეს და დაბრუნების საბაბიც გვაქვს, სხვა შორის დღეს ნეტგაზეთმა გამოაქვეყნა ერთი ძალიან საინტერესო წერილი მიშა მეფარიშვილის და თეონა გოდერძიშვილის, მიუსაფართა ცხოვრება 40 გრადუსიან სიცხეში პრეზენტის კაროებში, იქ ვიდეოც არის განთავსებული და ძალიან ძიმე, მაგრამ შეგიძლიათ გაეცნოთ ნეტგაზეთზე. ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენი გადაცემის მეორე ნახევარში, მაგრამ ჯერ რეკლამა უნდა გავიდეს ჩვენს ეთერში. გრძელდება ჩვენი გადაცემა თავისუფლების ერთი საათი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ ერთი სტატეით. თამთა მიქელაძესთან საუბარი ჯერ პრინციპში არც დაგვიწყია. ნეტგაზეთში გამოქვეყნდა სტატია და ვიდეო მიშა მეფარიშვილის და თეონა გოდერძიშვილის, სათაურით მიუსაფართა ცხოვრება 40 გრადუსიან სიცხეში პრეზენტის კაროებში. და წერილის ავტორი გაესაუბრა ადამ თავშესაფრის მკვიდრთ, მათ შორის ქალბატონ ზია ბაბუნაშვილს, რომელსაც უთქვამს, რომ 19 აგვისტოს ჰაერის ტემპერატურა როცა 40 გრადუსს აღწევდა, მის კარავში ჰაერის ტემპერატურა 60 გრადუსი იყო. აი ნეტგაზეთის პატარა წერილი, შეიძლება ითქვას, რომ არის რეაქცია ამაზე. და ნუ გარკვეული თვალსაზრისით ჩვენ საუბრობთ სწორედ ამ ადამიანების მდგომარეობაზე დღეს, როგორც ხორობენ ისინი კაროებში და როგორც ხორობენ ისინი ეგეწოდებულ მიტაცებულ ტერიტორიებზე თუ ობიექტებზე, და ეს არის ზუსტად თამთას მიქელაძის და ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის კვლევა, ხო? ჩვენ კვლევის შესახებ ასე თუ ისე უკვე ვისაუბრეთ, მე უბრალოდ ერთი რამე დაკითხოთ. როდიდან დაიწყო საქართველოში შესახლებები აი ამ უკანონო ობიექტებზე? ალბათ კვლევაში არის თქვა 90-იანი წლების დასაწყისი აღნიშნული, თუ ახალ საქართველოს უახლეს ისტორიას საუბარი ხო? მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ საეთერო დრო დაუთმეთ ამ თემას. ჩვენ შესწავლილი გვაქვს 2012 წლის შემდგომ განხორციელებული შეჭრის ფაქტები. ეს იყო საკმაოდ მასშტაბური ტენდენცია სახელმწიფო ინფორმაციით, 16 ობიექტში მოხდა ასეთი უკანონო შეჭრის ფაქტი თბილისში, თუმცა სხვა რეგიონებში ასევე ფიქსირდება შეჭრის ფაქტები. მაგალითად ჩვენ კვლევის ფარგლებში ვიყავით ხელვაჩაურის რაიონში, სადაც ეგრეთ წოდებული მუყაოს ცნების ქალაქია გაშენებული ყოფილი სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე, სადაც 900-მდე ოჯახი ცხოვრობს. ის თუ რა გახდა მიზეზი, რომ ხელისუფლების ტრანზიციას და საარჩევნო პერიოდს დაემთხვა, ან ხელისუფლების შეცვლას დაემთხვა ეს პროცესი, ამაზე სხვადასხვა ვერსიებს იყენებს ხელისუფლება და ეს ადამიანები. ხელისუფლების წარმომადგენლები ხშირად მათ შორის კვლევის ფარგლებში ჩაწერილ ინტერვიუებში უთითებდნენ, რომ ეს იყო გარკვეული პოლიტიკური აქტი მათი მხრიდან და მისი პროვოცირება ოპოზიციური ძალების მხრიდან მოხდა. თუმცა თავად ეს ადამიანები სოციალურად დაუცველი უსახკარო ოჯახები უთითებდნენ, რომ მათ ქონდათ მოლოდინი, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში სოციალური პოლიტიკა უფრო მეტად სამართლიანი და ლოიალური გახდება და მათი პრობლემების მიმართა ამ აქტს. არჩევნებზე ხმა მისცეს ახალ ხელისუფლებას. ეს უკვე არჩევნები უკვე გადასული იყო, ასე ვთქვათ. ამიტომ მათ უბრალოდ მოლოდინი ქონდათ, რომ ახალი ხელისუფლება უფრო სამართლიანი იქნებოდა და სენსიტიური სოციალური პრობლემატიკის მიმართ, და მეორე მხრივ მათთვის ეს იყო გარკვეული პოლიტიკური მანიფესტი, ოღონდ ვთქვათ, იცით რა გაგებით, რომ მათ ასე ვთქვათ კონცენტრირებულად შექმნეს ადგილები, სადაც აშკარა ჩანს აი ეს პრობლემები, რაც წლების განმავლობაში ამ ოჯახებს აქვთ. ეს არის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობა და მის შემხვედრად ჯანდაცვის სისტემის არაეფექტურობა, უსახკარობის პრობლემა, სოციალური დაცვის სისტემის არაეფექტურობა და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი ვთქვათ ფიქრობდნენ, რომ ამ ჟესტით ამავ დროს შესამჩნევებიც გახდებოდნენ. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ თითქმის უკვე 2 წელი გავიდა
ორი წელი სრულდება და სახელმწიფოს რეაგირება ამ ჯგუფის პრობლემის მიმართ ეფექტური არ არის. მაგრამ ამავე დროს რეაგირებაც არ არის და მუქარა თუ არის სახელმწიფოს მხრიდან, რომ დატოვონ, შეიძლება ეს ობიექტივები გაიყიდოს, ახლა არ მგონია ხელვა ჩაუშე, ეს იქ სამხედრო ბაზა იყო, ხო? სამხედრო ბაზაზე ჯერ ვინმეს კონდეს პრეტენზია ინვესტორს, მაგრამ აქ უფრო ესეთი სარფიანი შეიძლება ასე თქვას აბიგილებია კარდიოლოგიის ინსტიტუტია, მაგრამ ხო? დიახ, კი, ამ საკითხზე მიდის მსჯელობა წინა წელს 2013 წლის აგვისტოში, აგვისტოს დასაწყისში ორი ობიექტიდან სახელმწიფომ გამოასახლა ოჯახები, მათი ნაწილი დააკმაყოფილა კოჯორში საცხოვრისით, დროებითი საცხოვრისით. კი, ჩვენ ვიყავით კურების ფარგლებში ამ ობიექტშიც, იქ არის სათანადო საცხოვრებლის პრობლემები და გარკვეულ სტანდარტებს არ აკმაყოფილებს. სახელმწიფო ისინი საკუთრებაში არ გადასცა და ისინიც მოდივათ არიან იგიდან გასახლების მოლოდინის ქვეშ, ამიტომ ვერ ახერხებენ თქვა საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას, თუმცა დიდი ნაწილი ქუჩაში დატოვა და ნამდვილად არ ყოფილა სახელმწიფოს შეფასებები სამართლიანი, თუ ვინ შეასახლა ამ ობიექტში და ვინ დატოვა ქუჩაში. და მართლაც ძალიან დიდი ჯგუფი ადამიანებისა, რომელიც ქუჩაში აღმოჩნდა, თქვა ისინი იძულებულები გახდნენ აი ამ წრებრუნვაში შეჭრის და ქუჩაში დარჩენის ისევ აღმოჩენილიყვნენ და მათ სხვა ობიექტი დაიკავეს დიოსკურის კლინიკაში და ეს ობიექტი ასევე შესწავლილი. ამიტომ რეალურად სახელმწიფოს ქმენთი ნაბიჯები არ გადაუდგია. მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს ყველა ობიექტში დაცვა ყავს შეყენებული ამ ოჯახებს არ აძლევს საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესების შესაძლებლობას. მაგალითად, კარდიოლოგიურ ინსტიტუტში მოსახლეობას არ აქვს კანალიზაციის სისტემა, არ ფუნქციონირებს ამ შენობაში, არ აქვს წყალი, არ აქვს დენი. ანუ მოინდომონ და იქ რემონტი გააკეთო. ხო, ამის ნებართვას არ აძლევს, იმიტომ რომ ყველა სერვის პროვაიდერი ორგანიზაცია ამბობს, რომ ამისთვის მესაკუთრის თანხმობა საჭირო და მესაკუთრე, რა თქმა უნდა, თანხმობას არ ეძლევა, იმიტომ რომ ლეგალიზებას მოახდენს მაშინ მათი იქ ყოფნის. ამიტომ ახლა გამოსახლებით ჯერ არ ემუქრება. გამოსახლების საკითხი იგეგმება კარდიოლოგიურში, სახელმწიფო მას პირდაპირ აცხადებს და ის თავაზობს 3-200 ლარიან ქირას და ადგილობრივი მაცხოვრებლები არ არიან თანახმა, იმიტომ რომ ისინი ვარაუდობენ, რომ ამის შემდეგ ეს ქირა შეწყდება და ისევ იგივე პრობლემის წინაშე აღმოჩნდნენ, ამიტომ მათ სისტემური გადაწყვეტა სურთ ამ პრობლემის და თქვათ არ არის ესეთი გადავადება დროში. თქვენ თქვით, რომ მაპატეთ, რომ ამ უსახლკარო თემს ყავს და ეკასთან საუბარში მოგისმენთ თავისი ლიდერები და აქტივისტები. ვინ არის ეს ხალხი? აი დაახლოებით თუ არის შესწავლილი ესენი, ანუ დევნილები, ადამიანები, რომლებმაც გაყიდეს თავიანთ ბანკის ვალები ქონდა და გაყიდეს სახლები, ან მე რაც ვიცი, ასეთი განსაკუთრებით ბევრია ასეთი ოჯახები. ესენი არიან, თქვა თუ არიან ესეთი ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ ძველ თბილისში, მე უბრალოდ ნაციონალ მყავს და ვიცი, ისეთ პირობებში, რომ სახლი ენგრევათ და არავინ არაპირებს იმ სახლის აშენებას და უკვე ავარიულ მდგომარეობაშია. ესეც გამიგია და ის თანხა, რასაც აძლევს სახელმწიფო, იმისათვის, რომ იქირაონ ბინა, არის იმდენად მინიმალური, რომ იქ ცხოვრება შეუძლებელია. ბევრჯერ არის, ხშირად არის მითხოვნი ადამიანები, რომელიც ცენტრში ცხოვრობს, ცენტრში დაიბადა, მისი მშობლები ცენტრში დაიბადნენ, ძველ თბილისში მაგალითად, და მას უცბად ეუბნებიან, რომ აი მე შემიძლია კოჯორში გაგეშვა და იქ იცხოვრე. რა სტრესი არის მისთვის? რთულია ეს, რთულია ეს გადას. ვინ არის ეს ხალხი? ჩვენ კვლევის ფარგლებში შევისწავლეთ უსახლკაროების მიზეზები ამ ოჯახებში და პრინციპში შედეგები აჩვენებს, რომ უსახლკარობა ეს არ არის კონკრეტული ოჯახების ინდივიდუალური პრობლემა ან შეცდომა, ნუ ესეთი შეიძლება აღმოჩნდეს, მაგრამ ეს არის სისტემური პრობლემა, არსებული სოციალური და ეკონომიკური სისტემის უსამართლობის თუ არაეფექტურობის შედეგი. გამკვლევის შედეგები აჩვენებს, რომ ძირითადი მიზეზი უსახლკარობის ეს არის მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, როცა ოჯახები უთითებენ. ეს არის ახალი შექმნილი ოჯახები დაახლოებით 35-40 წლის ასაკის, ვთქვა, მშობლები, რომლებსაც არ მემკვიდროებით, ვთქვა, არ ერგოთ, ასე ვთქვა, ქონება და მათ ოჯახები შექმნეს და მუდმივად ცხოვრობდნენ ქირით. ამიტომ დიდი რიცხვი ეს არის სწორედ აი მძიმე ეკონომიკური მდგომარეობის გამო, რომელსაც საცხოვრებელი ასეს არ ქონია. სერიოზული მაჩვენებელი ეს არის საბანკო პრობლემა, როცა მათ იპოთეკით დატვირთვეს ქონება ბიზნესის წამოწყების მიზნით ან სხვა, ვთქვათ,
ვალებისთვის, ამიტომაც დაკარგეს დაახლოებით 20% არის ამგვარი. დიდი ნაწილი უთითებს ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო და ძვირადღირებული სამედიცინო სერვისების გამო იძულებით, ვთქვათ, სახლის გაყიდვას. არის ოჯახური ძალადობის და მარტოხელა ქალების პრობლემა, დაახლოებით ეს არის 10%. ესენი არიან ქალები, რომელსაც თქვა ჩვენს პატრიარქალურ კულტურაში, ვთქვათ, სახე ოჯახის განქორწინების შემდეგ, ქმრის ოჯახიდან წამოსვლის შემდეგ, ისინი ვერც კი ბედავენ იმ დაუნქონებაზე და მშობლები მათ არ იღებენ, ამიტომ აღმოჩენ ისინი ქუჩაში. ამ ჩვენ არ შევისწავლეთ დევნილები ამ ობიექტებში. დევნილების ერთხელ ძალიან ცირია, თითქმის უმნიშვნელო შეიძლება ითქვას. აღსანიშნავია, რომ დევნილების მიმართ სახელმწიფოს პოლიტიკა უფრო დაგეგმილი და თანმიმდევრულია და ის გარკვეულ ღონისებებს ატარებს, თუმცა უსახკარობის პრობლემა მთლიანად არ აქვს აღიარებული სახელმწიფოს, იმიტომ რომ მაგალითად არ არის შესწავლილი უსახკარობის მასშტაბი ან ფორმები ჩვენს ქვეყანაში, თუ თქვათ, როგორია მასშტაბი და რა ფორმები თვლინდება ის. სტატისტიკა არ არსებობს უბრალოდ უსახკარობის. ამასთან არ არის სამართლიანი და საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისი ის დეფინიცია უსახკარობის, რაც კანონმდებლობაშია მოცემული. თუმცა და ახალმა ადამიანის უფლებათა ეროვნულმა სტრატეგიამ დაგეგმა გარკვეული ღონისძიებები სათანადო საცხოვრებთან დაკავშირებით, თუმცა ეს ამოქმედო გეგმაში არ გადაზრდილა. ამიტომ პრინციპში ილუზორულია, ვთქვათ, ყველა ის დეკლარირებული, ვთქვათ, ვალდებულება, რაც სახელმწიფო სტრატეგიით აიღო. ჩხელვაჩაური ახსენეთ და ჩვენ ერთი სიუჟეტი გვაქვს მომზადებული თეატოფურიასი წელს მარტში მომზადდა ეს სიუჟეტი, სწორედ აი ხელვაჩაურის ყოფილ სამხედრო ბაზაზე რა ხდება დღეს და როგორ ცხოვრობენ ადამიანები და მოდით მოვისმინოთ, სანამ საუბარს გავაგრძელებდეთ. არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჩხალის აღმასრულებელი დირექტორი ციალა ქათამიძე ამბობს, რომ ცირემიწიანობისა და სოციალური პრობლემების გამო არჩევნების შემდეგ აჭარაში ერთმანეთის მიყოლებით გაჩნდა 12 თვითნებური დასახლება. სახელმწიფოს კუთვნილ ტერიტორიაზე ხალხმა მოყავს ყუთებისგან შეკოწწებული ქოხები ჩადგა და უკვე მეორე ზამთარია იქ ცხოვრობენ. ეს არის ზოგადად სტიქით დაზარალებული ოჯახები, ასევე სოციალური პრობლემები, მრავალშვილიანი მარტოხელა დედები, ასევე ძალიან ბევრ ოჯახს აქვს ჯანდაცვის პრობლემა, რომელიც მაგალითად სხვადასხვა არის სხვადასხვა სერვისები ჯანდაცვის სფეროში, რომელიც მაღალმთიანეთისთვის არ არის ხელმისაწვდომი და ეს ადამიანები ამბობენ, რომ ისაც რაც ამათი ოჯახის წევრები გადარჩნენ, ჭირდებათ, რომ ცხოვრობდნენ ბათუმში. ნატალია ბერიძე მეუღლესთან და პატარა ბავშვთან ერთად ერთ-ერთ ქოხში ცხოვრობს. ისინი ქედის რაიონ სოფელ დანდალოდან არიან. ნატალიას მეუღლეს ხერხემალი დაზიანებული აქვს და ჩამოსახლებაც ამიტომ მოუწიათ. სულ მკურნალობა ჭირდება, გადასხმები ჭირდება, სულ სავაფოფოებში ვარ. და ამის გამო ვართ აქა. მუშაობა არ შეუძლია, პურის ფული სადმეიდან არ შემოდის. აქ რომ ვიყოთ და რაც ხარ, გზაში ფული არ დაგჭირდება, ექიმთან ისე მივიყვანთ, მოვიყვანთ, სულ მანქნებით დაგყავს, რომ არ შეუძლია. სულ ასე მწვალებაში ვართ და მე მირჩემია, რომ აქ მქონდეს ერთი ოთახი ასეთი. უცებ რომ ავად გახდება, სკორი გამოუძახოთ თუ რაც ხარ, ნორმალურად მივიყვანოთ და სულ ციგებით და იმით არ ვანურიო. ხელვაჩაურში ჩასახლებულთანან ბევრი აცხადებს, რომ მართალია სოფელში სახლი აქვს, მაგრამ იქ არის ცხოვრება, მიზეზი სხვადასხვაა. არის შემთხვევები, როდესაც ერთ სახლში 10-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, ამიტომ კიდევ ერთი ოჯახი იქ უბრალოდ ვერ ეტევა. გარდა ამისა არიან სტიქიი დაზარალებულებიც. მაგალითად, ბაგრატ სურმაინძე ამბობს, რომ გადმოსახლება მეწყერმა აიძულა. ის ახლა ერთ ოთახში ოჯახთან ერთად არის შესახლებული, ოთახის ფართობი 9 კვადრატული მეტრია. მე მაგ გეოლოგიური დასკვნა. საბუთი გეოლოგების საბუთი მაქვს, რომელიც რომ ამჯერად ამოვდე შემამოწმეს, იქ არის ცხოვრება. ვარ მივარდნი ტყეში, გზა არ მაქვს, კვალი არ მაქვს. მივმართე ხულოს რაიონში, არავინ არ მომხედა ყურადღება, არ მომაქცია. ამას პლუს მივმართე ბათუმში, არავინ არ მომაქცია ყურადღება. მე ჩამოვედით აქა, იყო თავისუფალი ადგილი. ჩამოვიდა და ჩავდით ქოხები. რო ჩამოვიტანე ქოხები ჩავდით, არავის არ უთქმია რატო დგავთ. ვინმეს არ უთქმია რატო დგავთ. მოვიტანე ჩავდით აქ ქოხები. შუქი არ გვაქვს, ინა რამე არ გვაქვს, წყალი არ გვაქვს ჩვენ. რომ არ მიჭირდა საქმეში, ჩემ შულს არ შუძლია შულო მუშაობა. რავაკნიო მიწასაცა როიცხარ შვილი არ მყავს და კაცი არ ორი ქიმი ქალი ეშობორი მაღაზ არის 20-წლიანი სახლი ჩემ მამისეული იმ სახლში ცხოვრობს ორი ძმა 4 ბიჭით ერთი პატარა ძმა მომიკლეს ქიმი ძალი მეორე სართულზე არის უფროსი ძმა მისი ცოლშვილი რაღაცა ისეთი დამიმართა გაიყიდა ქმარმაბინა და დავრჩი უსახლკაროდ საწავსული ყავი ქუჩაში ხომ ვერ გავიდოდი მივედი სახლში, გამოთხარე მიწა უკან პადვალში, პადვალს ვამბობ, დავასხი თქვა და იმაში ვცხოვრობდი.
ზუსტად არის 2 მეტრო განი, 2 მეტრო სიმაღლე. როცა შემოვიდა ხალხი აქ გავიგე, მეც წამოვედი, რომ სასუნთქი აღარ მქონდა, ისეთ კიმნაის სირისში და იმაში მცხოვრობდი დედი. მოყავოსთან გაკეთებულ ოთხ კედელში ბევრი რამდენიმე შვილს ძის. ამ ორი წლის განმავლობაში აქ ბავშვებიც დაიბადნენ. დედები ჩივიან, რომ ამ პირობებში პატარები ხშირად უცივდებათ. აქ ქოხის ერთი ოთახი საძინებელიცა სამზარეულოც და აბაზანაც. აჭარის მთავრობის აპარატის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის ანალიზის დეპარტამენტის უფროსი კობაჩხეიძე ამბობს, რომ უკანონოდ ჩასახლებულების საკითხს დიდი ხანია იკვლევენ. მათი მდგომარეობისა და რაოდენობის დასადგენად მიმართეს აჭარის რეგიონებს, რათა თავად ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს მოეწოდებინათ იმ ხალხის სიები, ვისაც დახმარება სჭირდება. განცხადება დაახლოებით 1500 ადამიანმა შეიტანა. თვითონ კომისიის წევრებიც კი სახლად დარჩნენ, ასე რომ ვთქვათ, იმ რეალობით, რაც მათ მიერ შესწავლილი იქნა. მე შემიძლია გაჩვენოთ ფოტომასალა და შემოწმების აქტები, სადაც თვითონ ოჯახის წევრები ხელის მოწერით ადასტურებენ სხვადასხვა სახის ქონების არსებობას მათ საკუთრებაში. დღეს მდგომარეობით დაახლოებით, მაგალითისთვის, ხულოში 570 შემოწმებული ოჯახიდან მხოლოდ 70 ოჯახზე გადო კომისიამ დასკვნა, რომ მათ ესაჭიროებათ გარკვეული ტიპის დახმარება. მისივე თქმით, საბოლოოდ აჭარის მთავრობამ უკანონოდ ჩასახლებულებთან დაკავშირებით ასეთი მიდგომა ჩამოაყალიბა. მათ, ვისაც საცხოვრებელი სხვაგანაც აქვს, ტერიტორია უნდა დატოვონ. თუმცა კობაჩხეიძე ამბობს, რომ გასასახლებლად ძალის გამოყენებას არ აპირებენ, რაც შეეხება იმ მცირე ნაწილს, რომელსაც ასასვლელი არ აქვს, დროებით შეუძლია ადგილზე დარჩეს, სანამ მთავრობა უფრო ქმედით დახმარებას შესთავაზებს. დახმარების ერთ-ერთ ვარიანტად კობაჩხეიძე იაფი სახლის პროგრამას ასახელებს, რომელსაც ბათუმის მერია ახორციელებს. ადამიანს თუ კი საკმაყოფილებს გარკვეულ კრიტერიუმებს მიეცემა ბინა, ეს ბინა იქნება 15 სავარაუდოდ 15 წლის განმავლობაში გამოსყიდვის რეჟიმში. ანუ 15 წლის განმავლობაში ადამიანს შეიძლება გამოისყიდოს ეს ბინა ძალიან ფიტღირებულების ფასად არის საუბარი. გარდა ამისა, კობაჩხეიძე აცხადებს, რომ უკანონოდ შეჭრილებს ეხმარებიან სხვა პროგრამებითაც, იქნება ეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები თუ სხვა. კობაჩხეიძეს თქმით, თუ ადამიანს შვილი ჰყავს, ავად ის შესაბამის სამედიცინო დახმარებას უნდა ეთხოვდეს და არა ბინას ბათუმში. არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჯღალის აღმასრულებელი დირექტორი ციალა ქათამიძე ამბობს, რომ ამ ტერიტორიაზე ადამიანის ცხოვრება უბრალოდ არ შეიძლება, რადგან იქ ელემენტარული პირობები არ არის. რეალურად ბავშვების და ქალების, ადამიანის ზოგადად ცხოვრება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ არ არის საცხოვრებლად ელემენტარული პირობები. მისივე თქმით, იმის გამო, რომ ამ ტერიტორიაზე სხვადასხვა პრობლემის მიზეზით არიან შესახლებულები, ეს საკითხი ინდივიდუალური მიდგომის გარეშე არ გადაეჭრება. ანუ ხელისუფლებამ უნდა შეისწავლოს, თუ რა სახის დახმარება სჭირდება ამა თუ იმ პირს და ამის მიხედვით იმოქმედოს. ეს იყო თეატოფურიას სიუჟეტი. ხელვაჩაურში შექმნილ მდგომარეობაზე ეს სიუჟეტი 2014 წლის მარტში გადაიცა ჩვენს ეთერში და მე ისევ რომ დაუბრუნდა ნეტგაზეთის წერილს თამთასთან საუბარში, თამთა მიქელაძესთან საუბარში, აქ წერილში ხაზგასმულია, რომ დროებითი თავშესაფრის კეთილდღეობაზე საქართველოს ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური განვითარების სამინისტროს ზრუნავსოზე გაგვახსენა ეს ავტორმა და სამინისტრო აცხადებს, რომ ზამთრის სეზონის თუ შეიქმნა ეს მომქმედი კარვების თავშესაფარი, მაგრამ ახლა უკვე აშენდება სულ მალე მიუსაფართა მუდმივი საცხოვრებელი, სადაც მოწყობილი იქნება ყველა სეზონის შესაბამისი ინფრასტრუქტურაო. ნუ დავიჯეროთ, ყოველთვის სურვილია ძალიან დიდი, რომ ჯეროდეს ამის, მაგრამ აი ეს ადამიანები, რომლებიც თქვენი კვლევის, ასე ვთქვათ, გმირები გახდნენ, დათანხმდებიან თუ არა, მართლა საინტერესოა, გადასახდნენ აი ამ შენობაში. და საერთოდ თუ დაუძახებენ მათ. თავშესაფარი მოსკოვის პროსპექტზე მდებარე კარვების თავშესაფარი გაიხსნა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ქუჩაში ცხოვრობდნენ და პრინციპში ჩვენ კვლევის ფარგლებში ასევე გამომიკითხეთ კარვის ბენეფიციარები. ესენი არიან რთული ამის შედარება, მაგრამ ხო, მე ვფიქრობ, რომ ამ ობიექტებში უფრო ნორმალური პირობებია, იმიტომ რომ კარავში კიდე უფრო მოწყვლადი ჯგუფი იმყოფება. ეს მათ რიცხვში არიან ძალიან ბევრი შემპირი პალიატიური პაციენტები, ფსიქიკური აშლობის მქონე ადამიანები, საალკოჰოლო დამოკიდებული ადამიანები. ანუ ესენი, თუ სოციალურად აუცილებლად სახკარო ოჯახებმა მოახერხეს ოჯახური ტიპის
ევროპის სოციალური ურთიერთობების და ტრადიციების შენარჩუნება, თუმცა ისინი ძალიან სერიოზულ მარგინალიზაციას განიცდიან. კი, და ზუსტად აი ამ პირობების გამო მათი მარგინალიზაცია და თვით ვიქტიმიზაციაც ძალიან სერიოზულია და თუ ყველა შეგძლიათ ნახოთ ის ნარატივები, რასაც ისინი ამკუთხედ ყვებიან, ან თავშესაფარში კიდევ უფრო მძიმე ჯგუფია, რომელთაც დამოუკიდებელი ცხოვრებაც უჭირთ და რეაბილიტაციას საჭიროებენ. ახშიათ ისინი თქვათ სტაციონალური ტიპის მომსახურებას საჭიროებენ. ამიტომ კარავი, რა თქმა უნდა, ის იყო თქვათ ესეთი მყისიერი რეაგირება ზამთარზე, დროებითი, მაგრამ ზამთრის სპეციფიკას თავისი, ზამთარს თავისი სპეციფიკა აქვს, ზაფხულს თავისი სპეციფიკა. ამ ტემპერატურაზე, ამ პირობებში ამ ადამიანების ყოფნა არის უტოლდება რა სათანადომოპყრობას და დაუშვებელია. იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა არანაირად არ არის ადაპტირებული ზაფხულის თქვათ მაღალი ტემპერატურებისთვის. სახელმწიფო ამბობს, რომ ის ვილოს დასახლებაში ახალ შენობას აშენებს. ეს შენობა ჩვენ არ ვიცით, თუმცა პროექტი მთავრობამ წარადგინა და შენობა ამბობენ დაიწყო. შენობა ჩვენ არ შეგვიმოწმებია, პრესაში, მედიაში არ შემინიშნავ სიუჟეტი ამ თემაზე. თუმცა ამ თავშესაფრით ვერ ისარგებლებენ ის ოჯახები, შეჭრილი ოჯახები, იმიტომ რომ ეს არის ინდივიდუალური ადამიანებისთვის განკუთვნილი და პრინციპში თქვა თავშესაფარში შეჭრილ ოჯახებს არ უშვებდნენ, იმიტომ რომ აქ ოჯახური ტიპის თქვა ცხოვრებისთვის კარმები არ იყო გათვალისწინებული. თუმცა კარავთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ თავრობას აქვს ეს გეგმა შენობის აშენებასთან დაკავშირებით და მინიმალური სტანდარტები შეიმუშავა თავშესაფრის, მას არ აქვს სამედიცინო სოციალური აი ფსიქოსოციალური კონცეფცია კარვის თავშესაფრის მართვის. იმიტომ რომ თქვა სახელმწიფოს ინდივიდუალურად არ შეუმოწმებია და პროაქტიულად ეს ადამიანები თუ რა ტიპის სამედიცინო საჭიროებები აქვთ, რა ტიპის სოციალური და ფსიქოლოგიური დახმარებას საჭიროებენ ისინი იმისთვის, რომ თქვათ კომპლექსური სერვისები შესთავაზოს. ან პრობლემა თუ აღმოჩნდება, მხოლოდ ამის შემდეგ სახელმწიფო რეაგირებს თქვათ გარკვეული ჯანდაცვის პროგრამებით თუ ინდივიდუალური დახმარებით, რაც რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. და აღსანიშნავია, რომ ეს ადამიანები და საერთოდ უსაკარო ოჯახები არ იღებენ სოციალურ დახმარებას სახელმწიფოსგან. სახელმწიფოს არ აქვს სისტემა აღმოაჩინოს ან მოახდინოს იდენტიფიცირება უსახკარო ადამიანებს და მათ სოციალურ დახმარებას, ან მინიმალური საარსებო შემწება მისცეს. ამ პირობებში ან ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფი სოციალურ და ეკონომიკურ თვალსაზრისით სახელმწიფოსგან დახმარებას არ იღებს. და დღემდე გრძელდება მხოლოდ ის, რომ მათ იდენტიფიცირება მოახდინა და გარკულად ეს მდგრადობის პრობლემა აღარ არსებობს, ხო, რომ ისინი ნამდვილად არსებობენ. სახელმწიფო მათ სოციალურ დახმარებას არ აძლევს. და ნიშანდობლივია, რომ შეჭრილ ობიექტებში, ზოგ შეჭრის პრევენციის მიზნით, მაგრამ რეალურად იმის გამო, რომ მას უკმოქმედებითი ძალა აქვს, რეპრესიულია, სახელმწიფომ სოციალურ დაუცველ უსახკარო ოჯახებს შეუწყო და საარსებო შემწეობა. და თქვათ იგივე კარდიოლოგიურ ინსტიტუტში 10-მდე ადამიანი ოჯახია, რომელსაც სწორედ იმის გამო, რომ ისინი შეჭრილები არიან და ამ ობიექტში ცხოვრობენ, სახელმწიფომ დასაჯა ისინი პირდაპირ, რომ ითქვას, და შეუწყო და საარსებო შემწეობა და ყველა ის ბენეფიტი, რაც სოციალურ დაუცველი სტატუსთან არის მიბმული. ჩვენ ვაპირებთ ეს დადგენილება საკონსტიტუციო სასამართლოში გავასაჩივრად. ხო, მე მინდოდა ზუსტად ეს მეკითხა, ეს პროექტი თუ წარუდგინეთ ხელისუფლებას, თქვენი ეს კვლევა და რას აპირებთ მომავალში? ჩვენ ქონა პირველი პრეზენტაცია, ხელისუფლების წარმომადგენლები აქტიურად არასწრებოდნენ მას, თუმცა კვლევის პირველადი შედეგების პრეზენტაცია ქონდა მთავრობის ადამიანის უფლებათა სამდივნოს წარმომადგენლის და გია კაკაჩიას მონაწილეობით. და მთავრობა ამბობს, რომ თქვათ აი მერი, ახალი მერის თქვა როგორც კი დაკომპლექტება მერია, ისინი მზად არიან ჩვენთან, ისე როგორც სხვა ორგანიზაციებთან, ვინც წლების განმავლობაში საკარობის პრობლემაზე მუშაობს, მათთან კონდეს კომუნიკაცია და დაგეგმოს ღონისძიებები და გეგმა ამ პრობლემის გარეთყოფის მიზნით. თუმცა თქვათ სექტემბრიდან ჩვენ ვარაუდობთ, რომ ამ კუთხით გარკვეული მოლაპარაკებები და შეხვედრები განახლდება მთავრობასთან. თქვენ წარუდგინეთ თქვათ 16 ობიექტი და დაუშვათ. ჩვენ შევისწავლეთ 5 ობიექტი რეალურად. რეალურად აი 16. რეალურად თბილისშია 16 და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეს პრობლემა ხო თბილისში შეიძლება მეტიც. მართალი გითხრათ, თვითონ აქტივისტები, თქვენ თქვით, რომ ვინ არიან ეს აქტივისტები? ესენი არიან თვითონ თემის ლიდერები, რომლებიც ეს სპონტანურად წარმოჩინდნენ. სხვა შეიძლება ძალიან საინტერესოა, რომ ის მართლობის ფორმები აი ამ ობიექტებში მეტად არის საკმაოდ ეგალიტარულია.
და გენდერულ თანასწორობას ეფუძნება. აი, აქ არის თქვა კრებები და ისინი ერთად იღებენ გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, გარკვეული კონფლიქტური სიტუაციებიც იქნება, მაგრამ მართლა ძალიან საინტერესოა ეს ავტონომიური წესრიგები, სოციალური და თქვა ესეც კი არის, მე მგონი, კვლევის საგანი. ხო, ერთმანეთთან როგორი ურთიერთობა? კი, კი. და არ მხოლოდ საკუთარი პრობლემებს, არამედ სხვა ჯგუფების მიმართ. მაგალითად, როცა ჩვენ კამპანია ქონდა კაზრეთის პრობლემთან დაკავშირებით, ათონელის უსახკარო ოჯახები ამოდიოდნენ და მათ ხარს უჭერდნენ. რა თქმა უნდა, ეს იყო ფორუმი. ხო, თუმცა ისინი აი, ვთქვა, პარტიული ლოიალობებს არ გამოხატავენ და ხელისუფლების მიმართ, ხო, ხელისუფლების მიმართ მათ მაინც აქვთ გარკვეული იმედები, ამიტომ აი, როცა ვამბობდით, რომ ეს ხელისუფლება ამბობს, რომ ეს იყო, ვთქვა, ოპოზიციური ძალების პროცესები, ეს ნამდვილად არ მართლება, იმიტომ რომ პირიქით არის მათი განწყობები. ხო, ამიტომ ეს მათ ყავთ გარკვეული ლიდერები, რა თქმა უნდა, მათ ჭირდებათ გაძლიერება და ვთქვა, ცნობიერების ამაღლება, იგივე ვთქვა, პოლიტიკურ საკითხებზე თუ სამართლის სტანდარტებში, და ჩვენ ცდილობდით მათთვის მომზადეთ ესე ვთქვა სახელმძღვანელო წიგნი, რომელიც საცხოვრებელთან დაკავშირებით ერთად სტანდარტებს გააცნობდა, და ძალიან საინტერესოა ეს პროგრესი, რომელსაც ჩვენ აკვირდები, როცა ადამიანებს გარკვეულ ცოდნას აძლევ და რამოდენიმე ხანში ისინი ზუსტად ამ ტექსტებით ლაპარაკობენ და საკუთარ მოთხოვნებს აყალიბებენ. ამიტომ თუ არ ამ თავიდან იყო პრობლემა, იმიტომ რომ იმდენად სერიოზულია, ხანდახან მე ვფიქრობდი, რომ მეტაფიზიკურია ეს პრობლემები, რომ მეც კი ვერ ვფიქრობდი, რომ როგორ შეიძლება ამ ადამიანს დაეხმაროს ან გადაწეს ეს პრობლემა, იმიტომ რომ მრავალ ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, ეს არის ხოდ უსახკაროება, ეს არის თქვათ იგივე ძალიან ძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობა, მარგინალიზაცია, ნათესავებთან კავშირის გაწყვეტა, ქალებისთვის თქვათ მათ თვით შეფასება და თვით ძალიან დაბალია, თვით განვითარებას ვეღარ ახერხებენ და შეიძლება ვფიქრობ განათლების პრობლემა სერიოზულად დგას. ყველა მშობელი ამბობს, რომ რა თქმა უნდა მათ უნდათ რომ საკუთარ შეცნობები აღარ დაუშვან შვილებმა და ისწავლონ, მაგრამ იმის გამო რომ ადგილს ხშირად იცვლიდნენ, იმის გამო რომ პირობები არ არის, მაგრამ ჩუქი არ არის და ვერ სწავლობენ, ანუ ლამპის ან სანთლის შუქთან, იმის გამო რომ ხშირად ნივთები რო არ აქვთ ან ცუდათ აცვეთ სკოლაში, განიცდიან სხვების ხრიდან დაცინვას, თქვათ წყალი არ აქვთ, შეიძლება თქვათ ჰიგიენის პრობლემები. ისე ამბობენ რომ ხშირად მათ იდენტიფიცირება თქვათ უბანში, ასე ვთქვათ, ან მეტროში ან სკოლაში ესეთ მათი ჩაცმულობის გამო ხდება და ისინი ამბობენ თუ როგორ ცხვენიათ ამის. ამიტომ რა თქმა უნდა ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია მშოვანი ამ ოჯახების ქალთა ფონდი და ტასოს ფონდის ხარდაჭერა ჩვენ ვიღებთ ფილმს ამ ქალებზე, რომელიც პრეზენტაცია სექტემბერში იქნება. ნანა ფანცულაიას რა მაინტერესებს, კიდე ორი წუთი გვაქვს. დაუშვათ ეს პრობლემა სახელმწიფო მართლაც გადაჭრა და ამ ადამიანს რაღაც ადამიანებს მოუარაშება. მაგრამ ეს ხო არ იქნება გამოსავალი, ანუ ხალხ ჩვენ მივიღებთ ახალ ჯგუფებს ადამიანებს, რომლებმაც გაყიდეს ბინები, ბანკის ვალი აქვთ და ასე შემდეგ, და რომლებიც შეიჭრებიან კიდევ სხვა შენობაში, რადგანაც უსახკარო დარჩა. ალბათ კანონმდებლობაში ხო რაღაც შეიძლება საჭირო. ჩვენ შეფასებაც ესეთი, იმიტომ რომ ესეთი სოციალური და ეკონომიკური სისტემა მუდმივად აწარმოებს, ეს კვლავ წარმოება უსახკაროების და სოციალური და ეკონომიკური ჩაგვრის მუდმივად მოხდება, თვის მიზეზები არ აღმოიფხვრა, რაც განაპირობებს ამას. ამიტომ სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი სახელმწიფო ეს მიზეზები შეისწავლოს, თუმცა რა თქმა უნდა ეს სერიოზულ და რადიკალურ ეკონომიკური ცვლილებებს და რეფორმებს მოითხოვს ქვეყანაში. თუმცა თუ ამაზე არ ვილაპარაკებ, როგორც მინიმუმ მნიშვნელოვანია ჯანდაცვის და სოციალური სისტემების არსებითი და ფუნდამენტური გადახედვა. ჩვენი სოციალური დაცვის სისტემა არაეფექტურია და სისტემურად არის არასწორად მოწყობილი. თქვათ ბევრი საბანკო სექტორი, მე არ შევიკავებ თავს თქვა, რომ ხშირად ის კონტრაქტები და ის პირობები, რასაც ბანკებს თავაზობენ, ნამდვილად კაბალურია და ის პროცედურები, როგორიცაც საცხოვრების გასხვისება ხდება, ამ ადამიანებს ქუჩაში ტოვებს, ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ამ მიმართებითაც უფრო მეტი ჩარევა განახორციელოს. ხადია საკითხი უფრო მეტად ჩაღრმავებულ შესწავლას ითხოვს და თქო ამაზე კიდე ცალკე კვლევა მოსამზადებელი, თუ როგორია სხვა ქვეყნების პრაქტიკა და საბანკო პოლიტიკის ცვლილება. ეს მათ შორის ეკონომიკურ ცოდნას მოითხოვდა, ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ ეს ვერ დავამუშავებთ. კი, ეს მართლა საინტერესო არის, მსოფლიო გამოცდილება, უსახკაროების პრობლემა, ეს არ არის მხოლოდ ქართული პრობლემა და როგორ ახერხებენ ქვეყნები ამ პრობლემის გადაჭრას.
გადაწყვეტას, მაგრამ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. თამთა მიქელაძეს ძალიან დიდი მადლობა, მე მგონი საინტერესო იყო, ძალიან მტკივნეულ თემაზე ვისაუბრეთ დღეს. თამთა გახლავთ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი. მე ვარ გოგი გვახარია და მიმყავდა თავის უფლების ერთი საათი, ლევან გვარამაძე იყო ხმის ოპერატორი. თბილისში სულ მალე 18 საათი შესრულდება, ჩვენი გადაცემა ამით სრულდება. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ზრუნდებოდეთ.